ფილოსოფია, ხელოვნება, კულტურა, ასე ქვია წიგნს, რომელსაც ორი ავტორი ჰყავს, ელისო ჩოგოვაძისა და რობერტ გოლეთიანის ერთობლივი ნაშრომის პრეზენტაცია დღეს გალერეაში გაიმართა. პუბლიკაციის მიზანია აღნიშნული თემებით დაინტერესებულ მკვლევარებს ობიექტური დასკვნების გამოტანაში დაეხმაროს. პოპულარული ენით დაწერილი წიგნი მკითხველთა ფართო წრეებისთვისაა განკუთვნილი. ასეთი დასათავრება მივეცეთ: ფილოსოფია, ხელოვნება, კულტურა, ზოგიერთი აქტუალური ასპექტი. იმედოვნებ მოგეხსენებათ ამ თვალსაზრისში თუ ვინის პრეტენზია აქვს, ჩვენ არ აგვაქვს. არც სახელმძღვანელო დატვირთვა მივეცით მას. მკითხველთა ფართო წრისთვის ვიფიქრეთ, რომ საინტერესო მომენტებს შევეხეთ. ჰეგელი ამბობს, რომ ფილოსოფიამ თავისი დრო უნდა მოიცვასო. მე იგივე შემიძლია ვთქვა ხელოვნებაზე და ზოგადად კულტურაზე. როგორც მოგეხსენება, თითოეული მოვლენა არის უმნიშვნელოვანესი სოციალური გამოვლინება ადამიანის ცხოვრებაში და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მე ვიტყოდი, რომ ადამიანის მოღვაწეობის შემოქმედებითი თუ აზროვნებითი მოღვაწეობის ქვაკუთხედია საერთოდ ეს დისციპლინა და ამიტომ ჩვენ გავაერთიანეთ, ასე ვთქვათ, ჩვენი თემებით. იგი თავიდან მომდი პოპულარულია, იგი მარტო სპეციალისტებისათვის არ არის განკუთვნილი, ის განკუთვნილი არის საზოგადოების ფართო ფენებისათვის. ფილოსოფიის გაგება არ არის იური საქმე, მაგრამ იმდენად კარგად არის დაწერილი და პოპულარული ენით, რომ შეიძლება საზოგადოების ნებისმიერ წევრმა გაიგოს და გარკვეული წარმოდგენა შეექმნას ფილოსოფიის, ხელოვნების და ისტორიის შესახებ. რამაც შევახსენებ ახლა აურე